ეს არქივი მთლიანი შემადგენლობით მინდა გითხრათ, წაღებული აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროდან რამდენიმე პირს და მე ამის უშუალო მომსწრება როგორ ხდებოდა ამათი შეგროვება, შეკოწიწება, ეს ხდება ძირითადად სადღაც 2 ოქტომბრიდან იწყება ეს პროცესი გასული წლის მას შემდეგ რაც ნაცმოძრაობა საპარლამენტო არჩევნებში დამარცხდა, ასლები იქნა გატანილი სამი პიროვნების მიერ. ეს გახლავთ კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის დირექტორი ყოფილი ბატონი ვაჟელელუაშვილი, ეს გახლავთ საკმაოდ ცნობილი გიორგი დგებუაძე, იგივე მასტერა, რომელიც თავდაცვის სამინისტროში მუშაობდა, და ეს გახლავთ ზურაბ თუთმერიძე.